Samuel Hahnemann, 19 საუკუნის გერმანელი ექიმი, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა ჰომეოპათიას, როგორც მედიცინის სრულიად ახალ დარგს და განსაზღვრა ჰომეოპათიის ძირითადი პრინციპი: მსგავსი მსგავსით იკურნება. Თუმცა Samuel Hahnemannის აღმოჩენებამდე დიდი ხნით ადრე, ქვეყანაში, სადაც სიტყვები წამალი და საწამლავი ერთი ფუძიდან წარმოსდგება, ანუ იბერიასა და კოლხეთში, ცხოვრობდნენ ადამიანები, რომლებიც უკვე იმ დროს აღიარებდნენ მსგავსის მსგავსით განკურნების პრინციპს. Paracelsi, ჭეშმარიტად მართლაც აღნიშნავდა, რომ წამალსა და საწამლავს შორის არის განსხვავება მხოლოდ დოზაში. ესე იგი, თუ დიდი დოზა წამლავს, მცირე დოზა კურნავს. ესე მცირე დოზა მაშინ წამალი გამოდის. ჰომეოპათია ეფუძნება სწორედ ამ პრინციპს, რომ მცირე დოზით უკურნალო მას, ესე იგი იმის მსგავს მდგომარეობას, რაც შეუძლია გამოიწვიოს ნივთიერების დიდმა დოზა. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს საფუძველი, ვივარაუდოთ, რომ ეს კოლხეთში მედეას დროს ცნობილი იყო, ვინაიდან როგორც ეკატემ, ასევე მედეამ იცოდა წამლის ნივთიერებების, როგორც სამკურნალო, ასევე მომწამრელი თვისებები. მითრიდატემ გამოცდილი აქვს თავის თავზე შხამები, ანუ მან დააკვირდა, როგორ შეიძლება იმუნიტეტი გამოიმუშაოს შხამის წინააღმდეგოდ და ამით გააძლიეროს თავისი ჯანმრთელობა, ისე რომ შხამებმა შემდეგ ვერ დასძლიოს და არ გამოიწვიოს სასიკვდილო შედეგი მასში. ეს ტრადიციულად საქართველოში ცნობილი იყო, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ თავიდან, როდესაც მოხვდა ჰომეოპათიური პრინციპის აღმოჩენა, ჯერ პარაცელსის მიერ მე-19 საუკუნეში და მერე უკვე ეს მეცნიერულად ჩამოყალიბებული იქნა გერმანიაში ჰანემანის მიერ, საქართველოში ისევ ახალი ტალღა იწყება ჰომეოპათიური მედიცინის, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ამაში დიდი ტრადიციული გამოცდილება წესით უნდა ქონოდა. ტრადიციული მედიცინა დღეს არის ცნობილი როგორც აღმოსავლური, ანუ ჩინური, ინდური, აიურვედული მედიცინა, ტიბეტის მედიცინა, მაგრამ კავკასიას და იბერიულ კოლხურ მედიცინას უკავია ცენტრალური ადგილი ამ დასავლურ თანამედროვე მედიცინას და ტრადიციულ მედიცინას შორის. სამკურნალო საქმიანობის მდიდარი ტრადიციების მიუხედავად, საქართველოში ჰომეოპათიური მედიცინის განვითარება 19 საუკუნეში შედარებით ფრთხილად, მაგრამ მაინც დაიწყო, რასაც მეტყველებს დღემდე მოღწეული წერილობითი თუ ისტორიული მასალები. რა ფაქტები გვაქვს ჩვენ ჰომეოპათიის საქართველოში გავრცელების? ეს არის 19 საუკუნის ბოლო, 20-ის დასაწყისში, ღვდელი ოქრომჭედლის შვილი იყო ჰომეოპათი და მისი მონოგრაფია შემორჩა, არის ბიბლიოთეკებში და ჩვენ გვაქვს თვითონ მისმა ნათესავმა მოგვიტანა ქსეროკოპია ამ წიგნის. და 20 საუკუნის შუა წლებში მოღვაწეობდნენ ისეთი ჰომეოპათები საქართველოში, როგორიც არის ბერგი, ონანოვი და გორგასლიძე. არსებობდა აფთიაქი ჯერ რუსთაველზე, რუსთაველის ახლანდელი იუსტიციის სამინისტროს პირველ სართულზე, შემდგომში ვარანცოვის ხიდთან. აი ეს ფაქტები შეიძლება დავასახელოთ, რაც იმაზე მეტყველებს, რომ საქართველოში ჰომეოპათია მაინც იყო გარკვეულწილად პოპულარული და იყვნენ მოღვაწეები, ვინც ამას ეწეოდნენ. დასავლეთ ევროპის ქვეყნებში ჰომეოპათიის პოპულარობის ზრდის თანადროულად, საქართველოში გასაგები მიზეზების გამო ტრადიციული მედიცინის ეს დარგი, ზოგადად ტრადიციული მედიცინის სხვა მიმართულებების მსგავსად, მიჩუმადდა და მიწისქვეშეთში გადავიდა. თუმცა იმ პერიოდშიც გამოჩნდნენ ნოვატორი მოხალისე ექიმები, რომლებმაც თავის თავზე აიღეს დარგის აღორძინება და საქმე ბოლომდე მიიყვანეს. დღეს უკვე ჰომეოპათია ჩვენთან სახელმწიფო დონეზეა აღიარებული. საქართველოში დღეს უკვე დანაცვის სისტემაში, როგორც სპეციალობა, არის ნუსხაში შეყვანილი, ლიცენზირება, სერტიფიცირება იყო. დღეს ახალმართალია მარტო ექიმების სერტიფიცირება დარჩა, მაგრამ თანდათან, ესე იგი, ასევე როგორც ინგლისში და ბელგიაში, სახელმწიფო დონეზე ჩვენთანაც არის ეს აღიარება.
ყველაფერი კი იმით დაიწყო, რომ სამედიცინო ინსტიტუტის ახალგაზრდა ნიჭიერი სტუდენტი თორნიკე ალაშვილი ტრადიციული მედიცინის შესწავლამ გაიტაცა. Სწორედ ამ გადმოსახედიდან გამოჩნდა მისთვის ჰომეოპათიის თვალუწვდენელი სამყარო. Მე სტუდენტობის პერიოდში მაინტერესებდა ტრადიციული მედიცინა, ჩინური, ქართული ტრადიციული მედიცინა, ფიტოთერაპია, ირდიოდიაგნოსტიკა, ანუ თვალისფერადოვანი გარსის მიხედვით დიაგნოსტიკაზე მაქვს ბევრი სამეცნიერო შრომები სტუდენტობის დროს ეს გაკეთებული. როდესაც დაამთავრა სამედიცინო ინსტიტუტი და ვიყავი სასწრაფოზე განაწილებული თეთრიწყაროს რაიონში მარნეულში, პარალელურად დაიწყე მუშაობა რესპუბლიკურ სამეტოფოში ხალხური მედიცინის კაბინეტში, სადაც ვეხმარებოდი მაშინდელ ხალხური მედიცინის კაბინეტის გამგეს, აქტიურად მონაწილეობდი ამ საქმეში და ამიტომ დარჩი რესპუბლიკურ სამეტოფოში და თავისუფალ დროს იქ მუშაობდი მასთან. შემდგომში მე თვითონ ვიყავი უკვე ამ კაბინეტის ხელმძღვანელი და შემთხვევით შევხვდა საკმაოდ მეცნიერულად დასაბუთებული სახელმძღვანელო ჰომეოპათიის დარგში, რამაც გამოიწვია ჩემი გაოცება, იმიტომ რომ დაინტერესებული ტრადიციული მედიცინით, არ ჰქონდა სწორი წარმოდგენა ამ დარგზე და ნახეთ, რომ ეს საკმაოდ დასაბუთებულია, საკმაოდ ფართო სპექტრის დაავადებების დროს საკმაოდ ეფექტიურია და ეს ყველაფერი არის თეორიულადაც დასაბუთებული. ანუ ეს არ არის მხოლოდ ისეთი რეცეპტების ხაოსური ნაკრები, ეს არის მეცნიერულად გამართული სისტემა, რომელიც მეთოდოლოგიურად სწორად კურნალობს იმ დაავადებებს, რომლებიც არ ინკურნებოდა არამარტო ოფიციალურ მედიცინით, არამედ ძნელად სამკურნებადი იყო იმ ფიტოთერაპიით და ხალხური მედიცინითაც. მაშასე, ჰომეოპათია მწვავე და ქრონიკული დაავადებების, უფრო ზუსტად კი ავადმყოფების განკურნებისა და აქტიური პროფილაქტიკის ხელოვნება და მეცნიერება. მკურნალობის მეთოდი, რომელიც მკურნალობს ადამიანს მთლიანობაში და არა ცალკეულ პათოლოგიებს. ტრადიციულ მედიცინაში და ჰომეოპათიაში არის ერთიანი მიდგომა, ანუ ადამიანი თავისი სულიერი პრობლემებით და ფიზიკური სიმპტომებით განიხილება როგორც ერთიანი მთლიანობა და მკურნალობა ინიშნება ამ მთლიანობის გათვალისწინებით და არა ცალკეული ორგანოების და ცალკეული სიმპტომების მიხედვით. ფარმაკოლოგიური პრეპარატები აზრთქვიან მივა იმ დონემდე, რა დონეზედაც ესე იგი არის ტრადიციული მედიცინა, ცალკე როგორც ჰოლისტიკური მიდგომა და ჰომეოპათია, რომელიც ცდის წამლებს ის მეთოდებით, რომ ხებულობს პერსონოტროპიულ მოქმედებას, ანუ ისეთ მოქმედებას, რომელიც არა მარტო ავლენს თუ რა ქსოვილები და რომელი ორგანოების მიმართ არის სპეციფიური წამალი, არამედ როგორი პიროვნებების მიმართ არის სპეციფიური ეს პრეპარატი. და ამ პერსონოტროპიული მოქმედება გვაძლევს საშუალებას სწორედ რომ ერთიანობაში, მთლიანობაში უმკურნალოთ რამოდენიმე ნოზოლოგიურ ერთეულს, რომელიც შეიძლება ერთ პიროვნებაში იყოს. ერთის მხრივ ეს არის შესაძლებლობა ქრონიკული დაავადებების დროს გაფართოვდეს თერაპიული შესაძლებლობები. ტრადიციული მედიცინის და ჰომეოპათია გვაძლევს ამ საშუალებას და მეორე მხრივ ადამიანს უმკურნალოთ როგორც ერთიან მთლიანობას და არა ნაწილ-ნაწილ ცალკეული ორგანოების მიხედვით. ჰომეოპათიას აქ ერთი ძალიან კარგი თვისება. ის არ მკურნალობს კონკრეტულად ერთ დაავადებას. ის მკურნალობს მთლიან ადამიანს. ერთ ადამიანს შეიძლება ჰქონდეს რამდენიმე პათოლოგია და მის კონსტიტუციურ ტიპს, მის ტიპას ჰქონდეს გარკვეული განწყობა რაღაც გარკვეული დაავადებების მიმართ. ფაქტურად ჰომეოპათია შესაძლებელია არა მარტო არსებული დაავადების მკურნალობა, არამედ უკვე განწყობილი დაავადებების პროფილაქტიკაც. ჰომეოპათები საერთოდ თვლიან, რომ არ არსებობს დაავადება, რომელიც არ ექვემდებარება ჰომეოპათურ მკურნალობას. შეიძლება იყოს ამამტყოფები, რომელიც ძნელად სამკურნებადი იყვნენ პიროვნულად, მაგრამ ნოზოლოგიური ერთეული არ არსებობს ისეთი, რომელიც არ ექვემდებარებოდეს მკურნალობას. ერთადერთი წინააღმდეგობა, რამაც შეიძლება მძიმე პათოლოგიის დროს განკურნებას ხელი შეუშალოს, ეს არის თვითონ პიროვნების განწყობა. ანუ თუ პიროვნება არ არის განწყობილი გამოჯამთელებისკენ, მაშინ თვითონ ფსიქოსომატიკოსებიც ამბობენ, რომ პიროვნების წინააღმდეგ წასვლა ექიმს არ შეუძლია.
ადრე ვფიქრობდი, რომ მარტო ესეთი რაღაცა უფრო ნუ გაცივება, ვთქვათ, ესეთი ელემენტარული ვირუსული ინფექცია, ტონზილიტები და ასეთი უფრო მსუბუქი დაავადებები, მაგრამ მერე მოდიან პაციენტები, რომელთაც ნერვული სისტემის დაზიანება, ბავშვთა ცერებრალური დამბლა, მოდის ფაქტიურად პაციენტი ინსულტის მერე, რომელსაც აქვს ძალიან ისეთი დიდი ცვლილებები და ვახცევთ ჩვენ გარკვეულ შედეგს და თუ იქნება მონდომება პაციენტის მხრიდან და ექიმსაც თუ აქვს სურვილი რომ დაეხმაროს პაციენტს, მე მგონი რომ ეს მეტნაკლებად ბევრ შემთხვევაში არის, ვთქვათ, მიღწევადი შედეგი ნორმალური. ნიშანდობლივია, რომ ოფიციალური მედიცინისაგან განსხვავებით ჰომეოპათია დაავადებას არ განიხილავს როგორც მხოლოდ რეაქციას დაზიანებაზე. ჰომეოპათებისთვის ნებისმიერი პათოლოგიური პროცესი ფიზიკური, ფსიქიკური და სოციალური მიზეზებით გამოწვეული მდგომარეობაა, რომლის მთავარი მიზეზიც თავის მხრივ ორგანიზმის თავდაცვითი რეაქცია მთლიანი კონტროლის დაკარგვაზე. დაავადება არის რეაქცია არა ალტერნაციაზე, არამედ ერთიანი კონტროლის დაკარგვაზე. რა თქმა უნდა, მიზეზი ისევ ალტერნაცია, რასაც ოფიციალური მედიცინა გვთავაზობს, მაგრამ ჩვენ შემოგვაქვს ჯანმრთელობის ცნებაში კიდევ ერთი კომპონენტი, რომ არსებობს ერთიანი კონტროლი ორგანიზმში, რომელიც ბიოჰოლოგრაფიული მექანიზმებით ხორციელდება. ორგანიზმი აკონტროლებს თავის მთლიანობას, როგორც ფიზიკურად, ასევე ფუნქციონალურად და თუ ალტერნაცია იწვევს ამ კონტროლის დარღვევას, რეაქცია ამ დარღვევაზე არის დაავადება. თავისებური მიდგომა აქვს ჰომეოპათიას პრევენციის მიმართაც. ამ შემთხვევაში დაავადებების პროფილაქტიკა სხვა დაავადების მკურნალობის პროცესშიც კი ხორციელდება. პრევენციის მთავარი მეთოდები არის სწორი ცხოვრების წესი, ფსიქოლოგიური სწორი განწყობა, გაწონასწორებული მიდგომა, სხვადასხვა სტრესული სიტუაციების მიმართ, მაგრამ ეს შეიძლება მედიკამენტოს ჰომეოპათური მედიკამენტებითაც დახმარება ამხრივ გაკეთდეს. და როდესაც ჩვენ ვკურნალობთ იგივე მწვავე დაავადებას, ეს გრიპი იქნება თუ ბრონხიტი თუ ფილტვების ანთება, არა ანტიბიოტიკით, რომელსაც შეუძლია იმუნიტეტი დააქვეითოს ან სხვა ძლიერი მედიკამენტით, არამედ ისეთი წამლებით, რომელიც იმუნიტეტს აღადგენს, სულიერ წონასწორებას აღადგენს, ამით ხდება პრევენცია მომავალში, რომ აღარ იყოს ეს ხშირი ავადობა ან არ განვითარდეს უფრო რთული ქრონიკული პათოლოგიები. რაც შეეხება ჰომეოპათურ პრეპარატებს, ისინი ბუნების სამი სამყაროდან აღებული მცენარეული, ცხოველური და მინერალური ნივთიერებებისგან არის დამზადებული და პრაქტიკულად არ იწვევს გვერდითი მოვლენების განვითარებას. ჰომეოპათური საშუალება განსხვავდება იმით, რომ ის მზადდება პოტენცირების, ანუ დინამიზაციის წესით. ესე იგი, დინამიზაცია ეს არის ეტაპობრივი გახსნა გამხსნელში, მაგალითად წყალში, და პერიოდულად შენჩხრება, ანუ ფაქტორად ეს იძლევა საშუალებას, რომ ის შინაგანი ენერგია, რაც არის ამა თუ იმ ნივთიერებაში, მისი გამონთავისუფლება მოხდეს და გამხსნელზე გადაწერა. და მთავარი განსხვავებული ჰომეოპათური პრეპარატის არის ის, რომ ის უნდა იყოს დანიშნული აუცილებლად მსგავსების პრინციპით. ჰომეოპათია, როდესაც სპეციალისტის ხელში არის, ანუ მას აქვს სათანადო ცოდნა, რა თქმა უნდა, პრაქტიკულად გვერდით მოვლენებს თითქმის აღარ შეიცავს. შეიძლება ქონდეს წამლესმიერი პირველადი გამწვავება, ანუ ჯერ გამწვავოს დაავადება და მერე მოარჩინოს, ეს კანონზომიერი მოვლენა არის ჰომეოპათიაში, მაგრამ ალერგია, გვერდითი მოვლენები ან გართულებები პრაქტიკულად არ არის. ჰომეოპათია პრაქტიკიდან დამოუკიდებლად არ არსებობს. სამკურნალო პრაქტიკაში ვლინდება მთელი მისი ძალა, სიზუსტე და მომხიბვლელობა. სწორედ ამიტომ უჩნდებათ ჰომეოპათიური მეთოდით ნამკურნალებ პაციენტებს გამოცდილების სხვისთვის გაზიარების, სხვისი დახმარების სურვილი. პაციენტები, რომელთაც მიაღწიეს უკვე თავის განკურნებას, და მე მომჩნევს ეს საინტერესო რაღაცას, იმათ უჩდებათ სურვილი დაიხმარონ სხვას. აი მე მყავს ერთი ნათესავი, რომელსაც აწუხებს ეს და იმას ესჭირდება. იმას უკვე უჩდება სურვილი, რომ დაიხმარონ სხვას. ძირითადი ნაკადი პაციენტების მოდის ისეთი, ვინც ნახა თავისი ახლობლის, მეზობლის მკურნალობის შედეგი ვიზუალურად დარწმუნდა იმაში, რომ ის ქალი რაც უდათ იყო დაუშვათ, სანამ აქ მოვიდა და მე რა კარგად გახდა,
Ne, sari saukete su reklama čuventi. Sva reklama čuven praktikulat arva getet. De fakti urate sari su ođahis kurnali čuveni funkcija. Imi tro ođahe bitro modijanu koje erti ođahis evri mova da tavis problem s kadađeris. Uprom doba cari si cit, es dobis faktori za an bevrs nišnjal. Sroca taube bim kurnalo ben da modijanu koje uprosi taubis pacijente bi da mogav tavisi švili švili bi čuven gluharija. Imi tro isini hedaven tavis tavzijam šedegeps. Хедавен курналобис ефектс да фактиурат ухеши чарева, როგორც ასე ვთქვათ, ქიმიური პრეპარატების დროს არ ხდება. Да ადამიანის ინდივიდუალურობაც ყოველთვის არის გათვალისწინებული. Магали ეფექტურობისა და გვერდითი მოვლენების არარსებობის გარდა, ჰომეოპათიას კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დადებითი მხარე აქვს. ის უაღრესად ეკონომიურია და ხელმისაწვდომი. Ჰომეოპათია ისეთი დარგი, რომელიც შედარებით არამარტო ეფექტიურია, არამედ ეკონომიურიცა. Ანუ არის ითხოვს დიდ მატერიალურ დაფინანსებას და მისაწვდომია მაღალმთიან და რთულ მისაწვდომ რაიონებშიდაც. Ჰომეოპათიის დანერგვა იქ ბევრად პერსპექტიულია და ნაკლებ ფინანსურ დანახარჯებთანაც არის კავშირში. Და ამ საკითხებს ჩვენ ვაყენებთ. Მე პირადად ვარ ჯანდაცვის სამინისტროს ექსპერტი ჰომეოპათიის დარგში და გვაქვს ბევრი შეხვედრები ჩვენ ამ კუთხით. არანაკლები შეხვედრები აქვთ ქართულ ჰომეოპათებს მათ უცხოელ კოლეგებთანაც, რომელთათვისაც ქართული ჰომეოპათიური სკოლის გაცნობა ნამდვილ აღმოჩენად იქცა. რა თქმა უნდა, მათ აინტერესებდათ ჩვენი მიდგომები რით განსხვავდება. ჩვენთან არის, რა თქმა უნდა, ბევრი ისეთ სიახლეები, რაც მათ თვინ იყო საკმაოდ საინტერესო და ყოველთვის ცდილობდნენ, რომ ახალი ჩამოსვლაზე შემდგომი ნახევარი წლის მერე ან ახალი წელიწადს კიდევ უფრო მაღალ დონეზე მომზადებულიყვნენ, იმიტომ რომ აქ გაუჭირდათ მათ სასწავლო პროგრამის წარმოება, ვინაიდან აქ საკმაოდ მაღალ დონეზე იყო უკვე ჩვენი ექიმები მომზადებული და ორიგინალურად თავისი მიდგომებიც ჰქონდათ, რაც თვითონ დანერგენ მე ჰოლანდიაში, იმიტომ რომ ჰოლანდიაში ჩემი ვიზიტის დროს ბევრი იქაც საინტერესო მომხრივ საუბრები ვაწარმოეთ და ბევრი შეხვედრები ჰქონდა, პირიქით მოგთხოვენ, რატომ გაქვთ ასე ცოტა პუბლიკაციები, იმიტომ რომ იყო ბევრი ნოუ-ჰაუ მათთვის. აქვე აღსანიშნავია ისიც, რომ ჰომეოპათები მჭიდროდ თანამშრომლობენ სხვა პროფილის ექიმებთან. აქტიურად იყენებენ ოფიციალური მედიცინის უახლეს მიღწევებს, მაგალითად ინსტრუმენტულ ან ლაბორატორიულ დიაგნოსტიკურ საშუალებებს. ჩვენთან ძალიან ბევრი სპეციალისტი თანამშრომლობს, ფიზიატრებიც, ნევროპათოლოგებიც, ქირურგებიც და სხვადასხვა დარგის სპეციალისტები აგზავნიან პაციენტებს, მთავარი ექიმები, რაიონის მთავარი ექიმები ცდილობენ, რომ ექიმებს გამოაგზავნონ კვალიფიკაციის სასამაღლებლად, ალერგოლოგებიც, ასევე ალერგოლოგიური ცენტრიდან, ბათუმიდან არერთი წერილი ჰქონდა ჩვენ, რომ ბევრი პაციენტები მორჩა ალერგიით და უნდათ რომ დანერგონ ეს მეთოდი. ჯერჯერობით ყველგან რა თქმა უნდა შეიძლება ვერ წუტებით, მაგრამ ასეც ვახერხებთ, ვეხმარებით. მაშასე, ნამცეცის ოდენა ჯადოსნური ბურთულები, განსაკუთრებული წესით მომზადებული სამკურნალწამლო საშუალებები, უაღრესად ჰუმანური დამოკიდებულება პაციენტის, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის მიმართ და რა თქმა უნდა მიღწეული შედეგი, ექიმის გამარჯვება დაავადებაზე, უფრო ზუსტად კი ადამიანის სულიერი თუ ფიზიკური წონასწორობის მიღწევა, მისი გამოჯანმრთელება. ასეთია ჰომეოპათიის შესაძლებლობები, დარგისა, რომელსაც კიდევ უფრო მეტად სჭირდება ხელშეწყობა ისევ და ისევ ერთი დიდი მიზნით, ხელი შეუწყოს ადამიანების ჯანმრთელობის შენარჩუნებას. არსებობს საქართველოში უკვე საკმაოდ ის განოცდილება, რომ კიდევ უფრო ფართოდ სპეციალისტები მომზადდეს და იყოს ასევე დანერგილი საქართველოში წარმოება ადგილობრივი ნედლეულით ჰომეოპათური პრეპარატების ან იგივე ფიტოპრეპარატების ქართული ტრადიციული მედიცინიდან. ჩვენ საპატრიარქოში პატრიარქის კუთხეა გვაქვს, რომ გამოფენა მოვაწყოთ ამ ტრადიციული მედიცინის საშუალებების და თან თავით შევყაროთ ამ სპეციალისტებს, რომ ყველამ გამოთქვას თავიანთი მოსაზრებები და აზრი და მუშაობთ ამაზე, რომ ეს უახლოვეს დროს გავაკეთოთ.